გამოძიებას, რომელიც რუსეთის ლეოსნების ძინააღმდეგ მსოფლიოს ანტიდოპინგურ სააგენტომ წამოიწყო, კრემლში კომენტარს არაკეთებენ. ვლადიმერ პუტინის პრეზიდენტმა დიმიტრი პესკოვმა ყველა დაინტერესებულ პირს სპორტის სამინისტროსკენ მიუთითა. ვასილი მუტკომ კი, როგორც მოსალოდნელი იყო, სახელმწიფოს მხრიდან დანაშაულებრივი ქმედებები კატეგორიულად უარყო. Სერიოზული სამხილები სახელმწიფოს წინააღმდეგ არ არსებობს. ბრალდება არანაირი ფაქტით არაა გამყარებული. გარკვეულ წყაროებზე დაყრდნობით გამოძიების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისინი სახელმწიფოს მხრიდან ჩადენილ დანაშაულს მხოლოდ ვარაუდობენ. რუსი სპორტსმენების მიერ დოპინგის სისტემატურ გამოყენებაზე მსოფლიოს ანტიდოპინგურმა სააგენტომ გამოძიება გერმანულ ტელეკომპანია ARD-ს მიერ გადაღებულ დოკუმენტურ ფილმზე დაყრდნობით დაიწყო. ანტიდოპინგური სააგენტოს მიერ გამოტანილი დასკვნა მხოლოდ ერთ რამეს უნდა ნიშნავდეს. რუსეთი უნდა მოიკვეთოს ყველა საერთაშორისო სპორტული ღონისძიებიდან. რუსეთში უნდა გაიგონ, რომ გზავნილი ძალიან მკვეთრია. მსოფლიო სპორტული საზოგადოება ვერასდროს შეეგუება დოპინგს და კორუფციას. დასკვნა, რომელსაც შესაძლოა რუსული სპორტისთვის მომაკვდინებელი ეფექტი ჰქონდეს, ანტიდოპინგური სააგენტოს დამაარსებელმა და საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა დიკ პაუნდიმ გაახმოვანა. გასაგებია, რომ სპორტსმენები იყენებდნენ და იყენებენ დოპინგს. ასეთი ათლეტების გამო სააშკარავებლად ნებისმიერი შეჯიბრის შემდეგ დოპინგ კონტროლი ტარდება, მაგრამ რუსეთთან მიმართებაში მდგომარეობა უფრო რთულადაა. ჩვენ გვაქვს ვარაუდი, რომ დოპინგის გამოყენების ფაქტები სახელმწიფოს მაღალჩინოსანთა მხრიდან წახალისებული იყო. ამიტომაც გვაქვს საფუძველი ვიფიქროთ, მარტო მძლეოსნობით საქმე არ შემოიფარგლება. ეს აისბერგის მხოლოდ ზედა ნაწილია. სავარაუდოდ რუსეთი არაა ერთადერთი ქვეყანა, სადაც მსგავსი დანაშაულებრივი სისტემა არსებობს. Because once you're met with a denial. Maximalurat diplomatiuri komentari gaaketa zleosnobis saertashiriso federatsiis prezidentma Sebastian Coem. მე უკვე მივმართე რუსეთის მძლეოსნობის ფედერაციის პრეზიდენტს, რომ დაუყოვნებლივ წარმოადგინოს ის არგუმენტები, რომლითაც ანტიდოპინგური სააგენტოს ბრალდებების გაქარწყლებაა შესაძლებელი. ვერ გამოვდგები მოსამართლედ და ვერ ვიტყვი, სამართლიანი იქნება თუ არა გადაწყვეტილება რუსი სპორტსმენების რიოს ოლიმპიადიდან მოკვეთის შესახებ. თუ მსგავსი რამ მოხდა, ეს უდიდესი დარტყმა იქნება. ამასთან ერთად აუცილებლად მიმაჩნია, რომ დამნაშავეები მთელი სიმკაცრით დაისაჯონ. Write to the Russian Federation asking for an expert. შექმნილ სიტუაციაში სრულიად აბსურდულად გამოიყურება რუსეთის სპორტის მინისტრის გადაწყვეტილება, რომლის თანახმათაც ქვეყნის ოლიმპიური კომიტეტი მსოფლიო ანტიდოპინგური სააგენტოს ფინანსირებას შეწყვეტს. რუსეთის ოლიმპიურ კომიტეტში განმარტეს, რომ ქვეყანას, ისევე როგორც ადრე, ყველანაირი გარეჩარევების გარეშე შეუძლია ებრძოლოს დოპინგის გამოყენებელ სპორტსმენებს.